მოგესალმებით, წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის სტუმარს, შემოგვიერთეთ და ვაკის წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი შალვა კეკელია. მოგესალმებით. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ, ეს არის ბავშვები და ეკლესია. და ხშირ შემთხვევაში მშობლები, როდესაც შვილის ეკლესიური და აღზრდა გვინდა, ერთ ძალიან დიდ შეცდომას უშვებთ ხოლმე. Რადგან ამას ქვია ეკლესიური აღზრდა, სრულად ვაბარებთ ხოლმე ეკლესიას მათ აღზრდას და ოჯახს გამოვაცლით ხოლმე. Როგორ უნდა გადანაწილდეს ოჯახი და ეკლესია? Როგორ უნდა იყოს ერთობლივად ამ ბავშვების აღზრდა? Პირველ რიგში მოგესალმებით, ერთად დააგლოცოთ, გაგახაროთ ღმერთმა. ძალიან მნიშვნელოვანი თემაა და ეს აი ერთ-ერთი უნიშნულოვანი თემაც კი არის ეს და ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანებმა გაიაზრონ თუ რა დამოკიდებულებაში უნდა იყოს საკუთარ შვილთან. აი სამწუხაროდ ხდება ხოლმე ისე რომ ზოგჯერ შვილებს უყურებენ როგორც არასრულფასოვნებს, ანუ რაღაც სულ საყვედურის შენიშვნის ფორმით არიან მშობლები საკუთარ შვილებთან და ვერ აღიქვამენ როგორც პიროვნებებს. ეს არის პირველი პრობლემა მშობელთა და შვილს შორის, რა ძალიან ხშირია და ძალიან ძალიან ბევრი მშობელი იქცევა ესე. უმთავრესი მშობლისაგან არის ის რომ პირველ რიგში გაიაზროს რომ მისი შვილი არის სრულყოფილი პიროვნება და როგორც მას უნდა მოექცნენ. Zustand ist heute am Ukidebuleba und da konnte sakutar shulta. Zustand ist heute am Ukidebuleba schon irgendwo sakutar shulta. Meore da umtavresi, rats aris ojakhshi da ritats shvili izdeba. Es aris ro shen magaliti tunda iqo sheni shvili, anu sitqmartosh sitqobit ga unda gazardo sheni shvili, rchevobit ga unda gazardo sheni shvili. Sheni tskhorebis tsesit unda gazardo sheni shvili. Tsminda ionokropi amus sesi tsautsar sitqobs rom rodesats tsminda ionokropis kitkhes rom rogor unda gavzardo shvilebi, manes itrame upasukharo. ეკლესიურები რო გახდნენ, რო აღსარება საბარებდნენ, ესიარებდნენ, რა უნდა გავაკეთოთ ამისთვისო და არაფერი არ უნდა გავაკეთოთ, ინოგრაფიური პასუხოს და გაკვირებული მშობელი ხარ, როგორ არაფერი გავაკეთოთ, არა თქვენო და რომ ვილოცოთ, ვასწავლოთ, ესაუბროთ თუ არა ჩვენ შულს ღმერთზე და არა თქვენ შულს ღმერთზე არ უნდა ესაუბროთ. ღმერთს ესაუბრეთო საკუთარ შვილებზეო. ისწავლეთ რომ ღმერთს დაელაპარაკოთ თქვენ შვილებზე, ცოცხალი ურთიერთობა დაამყარეთ ღმერთზე, რომ თქვენი ლოცვა ღმერთამდე მივიდესო თქვენ ლოცვა მე ღმერთმა შეიწიროს თქვენი შვილებისათვის და ძალიან ხშირად ესაუბრეთ ღმერთ საკუთარ შვილებზე და საკუთარი ცხოვრების წესით გახდით თო მაგალითიო თქვენი შვილებისთვის. წარმოიდგინეთ აი როგორ ხდება ხოლმე ადამიანები მოდიან ჩემთან მშობლები მოდიან ხოლმე და გვეუბნებიან მამო გეხვეწები ჩემი შვილი გამიზარდა მას ძალიან ცუდი ხასიათი აქვს სახში ყვირის ჩხუბობს საკუთარ ძმას ხელს ურტყამს და ასე ჩხუბება ოჯახში ძალიან გაუტანობა გვაქვს აი საშინელი აგრესია აქვს ერთმანეთს მიერ ჩემ შვილებს და რატო ხდება ეს? მეკითხებით მამას ამ ადამიანს უვენები რომ მოდი აი არ გვინდა შენ შვილს საუბარი მოდი მე მინდა თქვენზე გესაუბროთ მე აი თქვენ და თქვენს მეუღლეს როგორი დამოკიდებულებათ ერთმანეთში? ეს პასუხობს რომ ამ აი ამას ატომ მეკითხებით მე ახლა ჩემ შვილზე სასაუბროთ მოვედი მე თქვენთან და მინდა რომ ჩემ შვილზე მესაუბროთ რომ მინდა მე ჩემ შვილს დავეხმარო. ანუ საკუთარ თავს და ამ ქმართან ურთიერთობას განყენებულად აღიქვამ. მე ესე უსვამ კითხეს, არა მე არ მინდა თქვენ შვილს საუბარი, მე მინდა გესაუბროთ თქვენ აბარებთ ახსარებას ეზიარებით, კი მე მოძღვარი მყავს ეზიარები. მაშინ მინდა კითხოთ, აი თქვენ და თქვენს მეუღლეს ერთმანეთთან როგორი დამოკიდებულება გაქვთ? მამო, მე ამას სასაუბროთ არ მოსულარ, ისე მიბრუნებენ ამ კითხას. მე მოვედი ჩემ შვილს სასაუბროთ თქვენთან და მე ისე პასუხობ, თუ თქვენ არ გამოასწოროთ ურთიერთობას, ვერასოდეს თქვენ შულზე ვერ დავილაპარაკებთ. ანუ როგორ უნდა იცუნდა რომ გადააბარონ ეკლესია საკუთარი შვილები და თავიანთი ცხოვრების წესი შეცვლა მშობლებს არ უნდათ ხოლმე. ძალიან ხშირად ბავშვი რომელიც ხედავს ოჯახში აგრესიას, ყვერილს, ჩხუბს, ბავშვი რომელიც უყურებს რომ მშობლები როგორ არცემენ ერთმანეთს პატივს, ანუ ცოლი როგორ არცემს ქმარს პატივს, ქმარი როგორ არცემს ცოლს პატივს, ერთმანეთს როგორ აკნინებენ და ამცირებენ, ესენი ბუნებრივია. ეს ოჯახში გაზრდილი ბავშვი ჯერ შობილს შეიძლება ვერ გაუბედოს ესე დალაპარაკება, იმიტომ რომ შობილი მაზე ძლიერია ფიზიკურად და შეიძლება რაღაც რაღაცები წაურთვას, წაართვას, აუგრძალოს. ხო, აუგრძალოს რაღაცები, დასაჯოს, ამიტომ შეიძლება ესე საკუთარ შობილთან ესეთივე საუბრის არ ქონდეს. არიან ბავშვები რომ მაინც ელაპარაკებიან შობილს ამას, მაგრამ ბავშვი ეშინია და ვერ ბედავს შობილთან ესე საუბარს. მაგრამ რასაც შობილთან ვერ გამოხატავს და ვერ აკეთებს, იმას გამოხატავს თავის ძმამიშვილთან. გამოხატავს იმას უბანში, სკოლაში და თავის სანატოლებთან უკვე ამ აგრესიას, რაც შობოთან დაუგროდა, ოჯახში დაუგროდა, ამას უკვე გამოხატავს გარეთ. თუმცა თუ დედამამისთან არ გამოხატავს ამ აგრესიას. ამიტომ უმთავრესი რა არის? უმთავრესი არის, რომ პირველ რიგში მშობლებმა უნდა გააცნობიერონ ის, მე თვითონ თუ ეს პაპატარა ბავშვი ელაპარაკი, მშობლებმა უნდა გააცნოს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მშობლების ურთიერთობა ერთმანეთთან. თუ რა დამოკიდებულებაში არის მშობლები ერთმანეთთან და პირველ რიგში მათ შობლებმა უნდა იმუშაონ საკუთარ თავზე.
ძალიან აი აძალებენ საკუთარ შვილებს ლოცვას. ძალით აყენებენ სალოცავ კუთხეში, უთხაში წამოურტყიათ ხოლმე საკუთარი შვილისთვის, დაუძალებიათ. Შენ აი ახლა თუ ღამეს ლოცვას არ წაიკითხავ, შენახე მე როგორ ცუდი სიმრები დაგესიზმრება, როგორ დაიჯები მე ღვთისაგან და ხო და წარმოიდგინე ახლა ბავშვი ესე საუბრებია, შენ თუ ახლა დილის ლოცვა არ წაიკითხე, გარეთ ქუჩაში რო გახვალ და ლოცვის გარეში თუ გახვიდე შენ ქუჩაში, ცუდი რაღაცა შეგემთხვევა, შეიძლება მანქანა დაგეჭირს და ესეთ რაღაცებს ეუბნებიან საკუთარ შვილებს. Ანუ წარმოიდგინე, ღმერთით აშენებენ შვილებს, ღმერთი რომელიც არის სიყვარულის წყარო, რომლის იმედიც უნდა ქონდეს ბავშვს, რომლის აი ღმერთი უნდა იყოს ბავშვს, ის უნდა იყოს წყარო სიკეთისა, სიხარულისა, ბედნიერებისა და ამ ბავშვს არ და ესე საუბრებიან. არის კიდევ შემთხვევები, როცა აი მაგათ პატარა ბავშვები წირვაზე მოყავთ, აი არიან სამწუხაროდ, მე გამიგია ესეთი შემთხვევებიც, არიან მოძღვრები, სასრულო პირები, რომლებიც თხოვენ მშობლებს შვილების საღამოს ლოცვაზე მოყვანა, ანუ შაბათის ლოცვის დასწრებაზე და თუ ბავშვი არ დაესწრო მთელი შაბათის ლოცვას, ანუ წუხციცხლის ლოცვას წარმოიდგინე და მთელ წირვას თუ არ დაესწრო ბავშვი, ისე არაზიარებენ ბავშვებს. ეს არის ძალიან დიდი დანაშაული, მე პირდაპირ შემიძლია ამ ეთერში ვთქვა, რომ მღვდელი, რომელიც ესე იქცევა და მღვდელი, რომელიც თხოვს მშობელს, რომ თუ მისი შვილი ლოცვას არ დაესწრო საღამოს, მომეს ეს არის ლაპარაკი 6 წლის ბავშვზე, 5 წლის, 8 წლის, 9 წლის. რომელსაც 5 წუთიც არ შეუძლია ერთად გელას გაჩერება. ხო, ანუ არ შეუძლია გაჩერება და ამ ბავშვს თხოვე რომ მთელ წირვალოცვას დაესწრონ. და თუ არ დაესწრებიან ამ მთელ წირვალოცვას, მას ზიარებას არ აძლევენ. თან ბავშვს თხოვე რომ ერთად გაშეშებულები უნდა იყოს. ანუ ხა 6 წლის ბავშვი წირვა ტარდება საათნახევარი, ყოველთვის ანუ 2 საათი მაინც ტარდება წირვა და 2 საათი ითხოვე რომ ეს ბავშვი მიიყვნენ, აი 8 წლის ბავშვი, 9 წლის თუნდაც, 6-ის, 7-ის, არა, 11-ისაც თუნდაც, ჯერ კიდევ ბავშვია, ხო? ითხოვე რომ ეს ბავშვები ერთად გზი იყვნენ გაშეშებულები და ისინი არ დაიწნენ, წარმოიდგინე საერთოდ. და აი ეს არის ეს წარმოუდგენლობა, სასრულის განაც კი წარმოუდგენლობა, არაფერ არ შეიძლება, როგორ შეიძლება შენ ბავშვს მოთხოვო თოლი წინა დღეს ლოცვას დაესო და მე თელი დღე წიროსაც დაესოს. რაღაცა ბავშვმა უნდა ისწავლოს, რომ ესეც აუცილებელია, რომ რაღაცაზე უარის თქმა უნდა ისწავლოს, ღვთისახურების პატივისცემა და ეს აუცილებელია, რომ ბავშვი მიეჩვიოს იმას, რომ არ შეიძლება ღვთისახურებაზე ლაპარაკი. ჩვენ ამის ტაძარში ესეთი რაღაცა გავაკეთეთ, ჩვენ ტაძარში, აი რა ღვთისმალით გვაქვს საშუალება ამისა. ეს სასწაულია ის, რაც თქვენს ტაძარში ხდება. გვაქვს დიდი აუდიტორია და სადაც მაგ ჩვენ წირვაზე ბავშვები არ არიან. ეს ტიქაროსნები კი, მაგრამ აი თუ ბავშვი ცელქობს არ რაღაც ან ისეთი ბავშვი ხო არიან, მოუსვენენ ბავშვები და ჩემი შვილების მაგალითზე გავაკეთე. ჩემი შვილები მაგალითს ვერ ესწრებოდნენ, როცა ძალიან უჭირდათ ჩემ შვილებს წიროცოზე დასწრება და ხა მე და ჩემი მეუღლე რომ მოდიოდი წიროზე, არ ყავდა დამტოვებელი არ, რომ ბავშვი ან დაგვეტოებინა რაღაც ან არ ძგინოდა ზიარების გარეშე ბავშვი დარჩენილიყო და ხშირად ვაზიარებთ ხოლმე ჩვენ შვილებს, ეს ყველა კვირას ვაზიარებთ შვილებს და რაღაც ბავშვები ვერ ჩერდებოდნენ და სულ მქონდა ეს აი როგორ შეიძლება რომ აი ღვთისახურებას ხელი არ შეეშალოს, თორე არ შეიძლება ღვთისახურებაზე ვინმე საუბრობდეს, ლაპარაკობდეს, თორე ძალიან დიდი მსახურებაა და მე გვდელი სადაც გონებასაც გეფანტება მსახურები ზუსტად წირვაცოს ესწრები და მე კიდე ვიღაცა თუ დარბის და თამაშობს საერთოდ წარმოუდგენელი ოცვა ჩაატარო და დაუჯერებელი რამეც არის და ღვთისმადლით ნახეთ ჩვენ გვაქვს დიდი აუდიტორია სადაც დავაყენეთ ეკრანი და წირვა ჩანს ამ ეკრანზე და ესე გახმოვანება გვაქვს ტაძაში დაყენებული, გვაქვს მაგიდები ამ ტაძაში და ეზოში და აუდიტორიაში დალაგებული, სადაც ბავშვები წირვის დროს ხატავენ, თამაშობენ, სათამაშოები აქვთ ამ ბავშვებს. არის გოგონა, რომელიც ამ ბავშვებს იკართობს. და ეს ბავშვები ეს უყურადღებას არტავს. უყურადღებას არტავს, არის ადამიანს ამ უყურადღებას აქცევს და ბავშვები აქ თან თამაშობენ, თან ხატავენ და თან ეს ყველაფერი ესმით. და მე ეს მგდელი ზიარებაზე მე მიდის ამ ბავშვებთან, თვითონ მიდის მგდელი ზიარებაზე ბავშვებთან, შედის ამ აუტორიაში, ბავშვები მე რიგში დგებიან, როგორ წესით ესე ბავშვები წეჩვენ ამ რიგში დგომას, თუნდაც აი ბავშვებიდანვე, რომ რაღაცა რიგში დადგნენ, ეს დაიცვან ეს წესები, რიგის წესები ბავშვებში და ესე მე მამაო, მე ამ ბავშვებს სათითაოდ მე ყველას აზიარებს. მე კიდე გამოდიან ბავშვები და მე ჩუპაჩუსას ვერეგებთ ხოლმე. ყველა წირვის შემდეგ ბავშვი, ყველა წირვა როგორც კი დამთავრდება, თითქმის აი ყველა წირვის შემდეგ გურიგებთ ხოლმე ჩუპაჩუს. ახლა ჩვენ მეგობარმა ახედან ნაკინები გამოგვიგზავნა ძალიან ბევრი და ახლა კვირას მაგალითად ნაკინებიც კი დაურიგეთ ჩუპაჩუსასთან ერთად ბავშვებს და ძალიან გახარებულები იყვნენ და ანუ ეკლესიაში ეს ბავშვები მოდიან სიხარულით. არავის ხურით არ მოყავს და არ აიძულებს და მერე წლების განმავლობაში ეს ისეთი აგრესიაში გადაეზრდებათ ხოლმე, რომ საერთოდ აღარ უნდათ ხოლმე ტაძრისკენ გახედო, როცა იძულებით დაყავდათ მშობლებს. არა, არათუ აიძულებით, წარმოიდგინეთ ესეთი რაღაც ხდება ხოლმე.
ბავშვები აი ძულები მშობლებს ცივა არ გამოტოვარ, იმიტომ რომ იმოდის იმდენად თუნდაცე ჩუპაჩუსი თუნდაც პატარა რაღაცა ერთი პატარა კონფეტი რომელსაც წირვის შემდეგ ჩუქნით, ხო? ეს იმდენად ბავშვი იმდენად სასიხარულოა და ეხლა ერთ-ერთ ადგილზე ვიყავი და სხვა რეგიონში გადავიდნენ ეს ოჯახი, ანუ თბილისიდან წავიდნენ და თავიანთ რეგიონს დაუბრუნდნენ და ეს ბავშვი ბავშვი პატარა იყო ჩვენ რო დადიოდა 3-4 წლის იყო და ახლა უკვე 7-ის არის თუ ხო 7-ის 8 წლის არის უკვე და ისე ნეიროზი ქიქვა არ გვირიგებინო კონფეტებსა და მამაშალოს და ჩუბაჩის გვირიგებდა პატარა ბავშვი პატარა მე 3 წლის იქიდან ახსოვს 3-4 წლიდან ახსოვს რომ მას აღარ ჩუბაჩის ურიგებდი და ბავშვი მეხსერება ჩარჩენილი აქვს ეს დამოკიდებულება შეიძლება შე როგორც მოწყვარესი არ ახსოვდე მაგრამ ახსოვდეს რომ მას ბავშვობაში მგდელი რაღაც აი მისთვის წირვა იყო სასიხარულო მე სულ აფრთხილებ ხოლმე მრევლსაც ხოლმე რომ როცა წირვა დამთავრდება და როცა აი ბავშვი ეზიარება აუცილებლად შეეცადე რომ კვირას ბავშვი სადმე წაიყვანო რომ მასთან ეკლესია წიროზე მოსვლა რაღაც საოცარ სიხალთან ასოცირდებოდეს რომ ბავშვი ეს ყველა წირვა ყველა ლოცვა რომ სიხალთან დარჩეს რომ ისთვის იყოს სიხარულის მომტანი რომ აი თვითონ ქონდეს სურვილი იმისა რომ აი ეკლესიაში მოსვლა რაღაცა მას რაღაცა სიკეთე მიცა რაღაცა სიხარული მიცა მისთვის კი არ იყო იძულება წირვაზე და გაჩუმდინო ლაპარაკობ ეს ადგილზე გაშეშტი რაღაც ესეთი კი არ იყო წირვა და იძულება კი არ იყო მისთვის წირვაზე პირიქით მისთვის სიხარული იყო წირვალოცვა და ღვთის მადლით აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია ეს ესეთი დამოკიდებულება და აი ალბათ ფიქრობ რომ აი ყველა ეკლესიაში აი თუ ეს საშუალება იქნება დღეს თითქოს ყველგანა გახმოვანება შეიძლება რაღაცა შეუქნა ბავშვს რაღაცა სივრცე ხო აი თუნდაც აი მაგალითად აი ჩვენს მეგობარს ერთ-ერთი უთხარი და მან ისე აი სატრაპეზო სადაც ქონდა სატრაპეზოში გადაიტანა ეს კაბელებით ეს გახმოვანება და აი კვირა დღეს სატრაპეზოში მაგალითად ბავშვები შედიან და ბავშვები სატრაპეზოში არიან იქ ერთობიან იქ ხატავენ იქ და ეს გახმოვანება აი კამ ტელევიზორი არ უყენია მაგრამ აი ხმა მაინც ესმით ბავშვებს და ჩემი შვილის მაგალითზე შემიძლია თქვა რომ აი მაშინ ილია ჩემი პატარა მაშინ 3 წლის იყო და ერთხელ მახსოვს რომ წამოვედით სახლში მეუბნება რომ მამიკო აი ქადაგებაში ესენ რატო ახსენებო ბავშვან ხო გონია რომ ბავშვი ქთამაშობს თვითონ აი არაფერს აი არც გისმენს ამ დროს ბავშვი ესმის ყველაფერი ამახსოვრდება ყველა ღვთის სიტყვა რომელიც წირვის დროს ითქმის მის გონებაში იბეჭდება და იბეჭდება აი დააკვირდი თქვენ ბავშვს თუნდაც აი როდესაც სტომარი მოგივათ სახლში და თავის შვილებთან ერთად და ბავშვები იქით ამაშობენ და მშობლები აქეთზე რაღაც თემებს არჩევენ რომ მოდიხარ სახში შულთან ერთად ბავშვი გეკითხება რომ ამაზე რატო ლაპარაკობდი იქ შენ გონებები თუ ბავშვები იქით ამაშვენ თქვენ ყურადღებას არ გაქცევენ ამ დროს წელი ყურადღება მათ თქვენსკენ იყო მომართული ეს თქვენი საუბარი დაემახსოვრებინა ბავშვს და ის ამას ძალიან ისროტავს ბავშვი ამას და თამაში კიდე უფრო მარტივად აკეთებს ბავშვი ამას იმიტომ რომ ის თავისუფალია მას ის შეზღუდული არა და ბავშვი ყველაზე თავისუფალია ბავშვი ვერაფერს შეზღუდავ. ჩვენ კიდე ადამიანებს, რომელიც უკვე დიდები ვართ, ჩვენ შეზღუდა კიდე შეიძლება, იმიტომ რომ ჩვენ საკუთარი თავით მონობას მივაჩვიეთ საკუთარი თავი და რაღაცებში დავემონეთ და რაღაცა გასახარეთ ჩვენ თავისუფალ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამე გზღუდავ, შეხედულებები, აზრები, ფიქრები, უამრავი რამე გზღუდავ ჩვენს გარეგნულ საქციელს და რაც ზოგჯერ გვინდა რომ ვაკეთოთ, ვერ ვაკეთებთ, იმიტომ რომ რაღაცებით შეზღუდულები ვართ. ბავშვი შეზღუდვა არ აქვს. ბავშვი შეგულებს გაიხადოს ყველაფერი, გაიშვდეს თუნდაც, ისე გაიაროს, იმიტომ რომ ის მას სრული თავისუფლება აქვს შინაგანად, მას არ აინტერესებს შე რას ფიქრობ მასზე. მას რასაც უნდა იმას აკეთებს და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვის თავისუფლება არ შეზღუდოს და თანამ არ შეზღუდვაში ნენლა ასწავლო მას, რომ ის მან ისწავლოს საკუთარი თავისუფლება, სადღაც რაღაცაზე უარის თქმაც უნდა ასწავლო ბავშვს. აღონ ისე უნდა შეაპარო ბავშვის ყველაფერი რომ აი მან უარის ქმნისავს რაღაცაში აი შენ ბავშვი უნდა დაეხმარო უნდა გაზარდო ბავშვი ამ ყველაფერში უნდა დაეხმარო მას ამ ყველაფერში და ძალიან მნიშვნელოვანია აი სწორ მიდგომაზე კარგი არაფერი არ არის თელი ის აი ადამიანს სწავლობს აი დედა როცა ხდები დედა ხო უნდა კითხულობდეს ფსიქოლოგიურ წიგნებს აღზასთან დაკავშირებით უამრავი ლიტერატურა არსებობს თუნდაც ქრისტიანული სადაც ბავშვების აღზაზე საუბარი ხო დღეს სანამ მეთქვენა გადაცემაში წამოვიდოდი ეთერში ხო არის იონ ოქროპირის ბავშვთა აღზრდის შესახებ საოცარი სწავლება როგორი დაარიგებებია როგორი სწავლებები როგორ არიგებს იონ ოქროპირი მრევლს როცა აღზრდასთან დაკავშირდება იქ ამოვიკითხოს და ეს აი არ შეიძლება ბავშვს მაგალითად აი ბავშვზე საუბრობთ ღმერთზე ღმერთზე ლაპარაკეთ ბავშვზე ისწავლეთ თქვენ ლოცვა აი უცოდ თქვენ მეკითხვა დამისვით თავიდან რომ აი სად არის ღვარი ეს სად არის ოჯახი და სად არის ეკლესია როგორ უნდა შეერწყას ეს ერთმანეთში ნახე ბავშვს რა უნდა გახდეს ბავშვისთვის აი თავიდან უნდა მოხდეს ეს და უნდა გააცნობე რომ ოჯახი და ეკლესია მისთვის არის ერთი. აი თუ აქამდე მიიყვანე შენი შვილი რომ ეს არის ერთობა, ეს არის ორი უმთავრესი სიწმინდე რომელიც ერთმანეთში უნდა იყოს გადარწმული, ანუ ერთმანეთში შერწმული. ამ აი ცალ-ცალკე არ შეიძლება. ცალკე იყოს ოჯახი, ცალკე იყოს ეკლესია.
ცალკე იყოს ეკლესია და ცალკე იყოს ოჯახი. ეს არის ერთი მთლიანობა, რომელიც ადამიანის ცხოვრებას აყალიბებს. Da zusta des qualaf ertmanchi gadanatsilebuli unda iqos shobris funktsia mozqris funktsia bavshi unda tsnobevits samas isukrets mozqars sirchevs kho ai rogorts mshobelia mis avtoriteti eseti avtoriteti unda iqos misvis mozqari rogorts mshobelia misvis megobari iseti megobari unda iqos misvis mozqari ai man unda mas is unda xtebodes rom is mshobels zalyan zalyan uqars da tunda tsotsa mshobelotsa saqodursazro saqotar shvils შვილი უნდა აცნოს იმიტომ რომ საყოდრს მას ძალიან უყვარს და მისთვის სასარგებლო არის და ამიტომაც შეიძლება თუნდაც რაღაცაზე გაუბრაზდეს. იგივე დამოკიდებულებაში უნდა იყოს მოწყვართან. ის უნდა ხდებოდეს რომ როცა მოწყვარი მას რამე თუ საყოდრს აძლევს ან შენი შესაძლებს, მან უნდა იცოდეს რომ ეს შენიშნა არის იმიტომ რომ მას ძალიან უყვარს და ამიტომ მეუნებას შენიშოს რომ მან ჯერ კიდევ არ იცის დასაშავებს და უნდა მიენდოს რაღაცნაირად. Мамашала, ай ჩვენ მივედით მოძღვრისა და ბავშვის ურთიერთობამდე და ეს ძალიან ფაქიზი თემაა. როდესაც ჩვენ მოძღვარს ვირჩევთ, თუ რაიმე დაბრკოლების წინაშე აღმოჩნდებით, ჩვენ გვაქვს ზრდასრულ ადამიანებს იმის უნარი, რომ გადავლახოთ ეს დაბრკოლება, თუმცა აი ბავშვის შემთხვევაში ცოტა რთულადაა საქმე. Მან ერთხელ მაინც თუ რაღაც ბარიერი ნახა მასა და მოძღვარს შორის, მან შეიძლება უარი თქვას არა მარტო მოძღვარზე, არამედ ეკლესიაზე, რწმენაზე და ზოგადად ეკლესიურ ცხოვრებაზე. ჩვენ მაგალითად ჩემ თაობას და ჩემზე უფრო დიდებს ეკლესიური ბავშვების გამოცდილება ყოველას არ გვაქვს. Ასე რომ არ ვიცით ამ დროს როგორ ხდება. Როგორ უნდა შეერჩიოს მშობელმა მოძღვარი, ანუ თვითონ ბავშვს უნდა მივცეთ თავისუფლება, რამოდენიმე მოძღვარი ნახოს და მან მის გულთან რომელიც ახლოს მოვა, თუ ჩვენ თვითონ უნდა შევარჩიოთ, აი თქვენ ახსენეთ რომ ყველა ეკლესიაში ერთნაირად არ ხდება. ახლა ღვთისმსახურების ინტელექტუალური აღქმის უნარი ყველა ბავშვს არ აქვს, თუმცა ის რაც მას ესმის ილექება. აი თუ ბავშვს მაგალითად მკაცრად ეტყვის მოძღვარი რომ შენ ესე უნდა ქნესე, უნდა ქნესე, უნდა ქნესე, საერთოდ არ წავა. როგორ უნდა მოვიქცეთ მშობლები, როგორ ავარჩიოთ სწორი ტაძარის, შეიძლება ცოტა უხეშად გამომდის, მაგრამ კარგი მოძღვარი, რომელიც ბავშვისთვის მეგობარიც იქნება, მშობლის როლიც ექნება და აღმზრდელისაც. ეს სამწუხაროა, ხა თქვენ ძალიან სრულიად კარგი მოძღვარი, როგორ შეიძლება მოძღვარი ცუდი იყოს, აი წარმოიდგინეთ. უხეში სათქმელია, თუმცა სამწუხაროდ არსებობს. აი სწორი ეს რეალობა არის, ეს სამწუხაროდ რეალობაა, რომ აი როდესაც შენ იწევს წარმოიდგინე, ანუ არჩევა, გამორჩევა და როდესაც იგი მოწყვარი საკუთარ თავზე არ აგებს პასუხს. ამ აქედან არის ის ან კარგი და ან ცუდი, როცა შენ გააზრებული გაქვს ყველაფერი. ხო, შენ აი მე მაგათ ახლა ჩემი შვილები შეიძლება ჩემი სულიერი შვილები ახლა კი მაბარებენ ახსარებას, ახლა რო უთხარი ზვასთან არ მინდა თქვენ შენ ჩაგაბარო ახსარებეო და ჩემი შვილები მაბარებენ ახლა ახსარებას, მაგრამ დადგებოდ რომ როდესაც მათ მოძღვრის არჩევა მოუწოდა და შეიძლება ჩემთან უკვე რაღაც რაღაცები ვერ თქვა აი ჩემი როგორც მშობელთან. ხო, ჩემანი ნიკომერთხა როგორ მახსოვს ერთ ძალიან ძალიან მამიკო, მინდაო ძალიან შენ ჩაგაბარო ახსარებას, ხო საერთოდ, მაგრამ როგორც მამიკო ისე არ მომიდგეო რა, შეგიძლია, აი თუ შეგიძლია როგორც მამიკო ისე არ მომიდგეო, მაშინ ახსარება შეგაბარებო ძალიან მე და როგორც მოწყურსე შეგაბარო ახსარება და როგორც მამას არაო და მეთქი შენ თუ გადაალახავ ამ ბარიერს, მე შემიძლია ესე ჩავებარო შენ ახსარება მეთქი და როგორც შეძლებ ეგო და როგორც შეძლებ მეთქი რომ ჩემთვის ყველა სულიერი შვილი არის ჩემი შვილი მეთქი, მე უდგები როგორც საკუთარ შვილს, ყველას ჩემი სულიერი შვილების ტკივილი მტკივა ისე როგორც შენი ტკივილი მტკივა მეთქი, იმიტომ რომ ადამიანის სული რომელიც ფეხმერთა ჩამაბარა თუ მე ვერ გავიაზრებ მის როგორც შვილობას და ბოლომდე ეს ჩემი შვილი არ გახდება და ბოლომდე მასზე ზრუნულობა არ მექნება, მასზე მე ვერასოდეს ზრუნულობა. თუ სადღაც ეს ბარიერია, ეს ანუ მე თუ ბარიერი დაუყენე ჩემს სულიერში და დავყენე ბარიერი და აი რაღაცის გამო ან ესევა რომ ან თუ ბოლომდე არ შევიყვა როგორც შვილი, ძალიან გაჭირდება ნამდვილი ურთიერთობა საკუთარ სულიერშვილთან. Და მე მაგალითად ჩემს სულიერშვილებთან მაქვს როგორც საკუთარ შვილთან ურთიერთობა. ზუსტად ისევე განვიცდი მეთქე, ჩემი სულიერშვილები რომ მოდიო რომ ხოდება ჩემი სულიერშვილი, ცოლი რომ მოყავს, ნერვიულობ მაგალითად ვის მოიყვანს ცოლად, ვის მიყვება ცოლად, რომ შეიძლება მის ცხოვრება დაანგრიოს, ეკლესიას მოაშოროს, ურთიერთობა გაუფუჭოს ჩემთან და ეკლესიასთან. ესევე მშობელიც ნერვიულობს, აღარ ვის გაყვება ცოლად, ან ვის მოიყვანს ცოლად, შეიძლება მერის ოჯახთან ურთიერთობა დაინგრეს, შემოთან ურთიერთ. ზუსტად იგივე განცდა მაქვს, აი რამდენი უკვე ჩემს სულიერშვილი გავათხოვე, რამდენი ჩემს სულიერშვილმა მაგათ ჯვარი ცოლი მოიყვანა. ხო, აი ზუსტად ესეთივე განცდით მტკივა ჩემი სულიერშვილები და ზუსტად ესეთივე ურთიერთობა მაქვს და აი თითქმის ახლა აი ჩვენ მრევლში ხო, ძალიან ბევრ სულიერშვილებს მაგათ ჩვენ გადავხადეთ ხორწილი. ამდენად აი შვილები არიან, აი პირადად აი ტაძარშიც ეს ისე გვაქვს მოწყობილი, თუნდაც ეს აი ჩვენვე გავგვიკეთებია სუფრა, ქორწილი ჩვენვე გავგვიკეთებ იმ დარბაზში, სადაც ბავშვებისთვის ვაკეთებთ, აი ბავშვები არიან, იქ მან ქორწილს გავგვიკეთებია. ასკაციანი ქორწილი და ჩვენ რელ შეგვიკრებია ყველაფერი, საშუალება რო აქვს ფულიც კი შეგვიგროებია და მე უცხოეთშიც გაგვიშვია ჯვარი, დაგვიწერია ღამე, სუფრაც გავგიკეთებ და მე იქიდან უცხოეთში ერთკვირას ამ მგზავრობას გაგვიშვია ხოლმე და რაღაცა აი როგორც საკუთარ შულს ექცევი, უბრალოდ ისეთივე განცდა მაქვს საკუთარ სულიერ შულებთან და
ეს ოთხარი ჩემშიც რომ შენ თუ შეძლებ რომ ეს შენ როგორც მამა მის მამა ისე აღარ თუ თუ შენთვის მე მეგობარი ვიქ მეგობარიც ვიქნები როგორც შობელი თუნდაც მოძღვარი ვარიყო აი ძალიან კარგი ოდესაც შობელსა და შულ შორის არის მეგობრული ურთიერთობა როცა შეუძლია შენ შვილი გაგეხსნას და ყველაფერზე გესაუბროს ეს ძალიან მნიშვნელოვანია ეს მარტო მოძღვრობასა და სულიერ შულობას შორის კი არ არის ისე უნდა გააკეთო შობელმა შენ შულთან ურთიერთობა ისე დაალაგო რომ მან ყველაფერი გითხრა შენ ის ყველაფერზე გესაუბროს ეს რომ შეძლო შენ აი და ეს რა შემთხვევაში ახერხებს შვილი ამ ურთიერთობას ის რომ ხედავს რომ აი მეგობარს ატო უყვება იმიტომ რომ მეგობარი მას არ ეჩხუბება მეგობარი მას არ დაუყვირებს ამის გამო მეგობარი მას არ დაკარგავს და მას მოუსმენს იმიტომაც რომ ბავშვი მეგობართან იხსნება ესეთ ესეთივე დამოკიდებულებაში როცა შუბელი შულთან არის და როდესაც მის ამის გამო არ უბრაზდება პირიქით რჩევას აძლევს ეს საუბრება იმაზე რომ იცი და მე რა ეს შეცდომა მეც მომსვლია აი რა ჩვენ დაგემართა და რა ჩვენ შეგეშალა იგივე შემეშალა მე თუცა შენასახში ვიყავი უკვე ის ბავში მოყვება ყველაფერში და მე მაგათ ცდილობ ხოლმე ჩემ შვილებთან ძალიან მეგობრული ურთიერთობა მქონდეს აი ძალიან მეგობრული მაგრამ ეს მეგობრული ურთიერთობა არ უნდა რომ გასწეს ზღვარს არ უნდა რომ დაირღვას დაირღვეს აი მშობლისა და შვილის ეს იერარქიის დარღვევა არასოდეს არ უნდა რომ ეს იერარქია დაირღვეს ძალიან მნიშვნელოვანია ამ იერარქიის შენარჩუნება მისთვისაც და შენთვისაც თუმცა ეს არის ფაქტობრივად ბეწვის ხიძეს რეალური ძალიან რთულია ყველა მშობელს ეს აღიქვას. ამისთვის წარმოიდგინე, ამისთვის არის აუცილებელი, ამისთვის არის ლოცვა. ღვთისწინაშე ძალიან დიდი ვედრება. მე არ არსებობს დღე ისე გავიდეს, სადაც მე ჩემ შვილებისთვის ლოცვა არ წავეკითხო. აი არ არსებობს, რომ აი განსაკუთრებულად ჩემ შვილებისთვის ღმერთს არ ვევედრო. თითქმის ყოველდღე ვედრები ღმერთს ჩემი შვილებისთვის და ყოველდღე ვთხო შვილებისთვის, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ღმერთს მიაბარო ეს და ღმერთს თხოვ, ანუ შენ შეიძლება შენი გამოცდილება, შენ არც გამოცდილება მქონდეს იმდენი, არც ძალა ქონდეს, არც შენ სიტყვას ქონდეს ერთი ძალა. ამიტომ არის მე საკუთო ძალა, ღმერთის ძალა, რომელიც შენ ამ ყველაფერში გეხმარება. მოძღვრობა ის წესი არის. აი, მე მაგათ როცა გავდივარ ახსარებებზე, ხო? სულ ღმერთს ტრაპეზინაში ვიჩოქებ, ყველოცა ახსარების ჩაბარებაზე, როცა ახსარებინა ჩავება რომ რევლისაგან, დგები ტრაპეზინაში და ღმერთს თხოვ, ღმერთო გეხვეწები, რომ მე არა მაქვს არც გამოცდილება. არც ისეთი ცოდნა მაქვს, არც ისეთი მგდელი ვარ, ხო, ესეთ ცხოვრობით, ესეთ ცხოვრობდე, როგორც წმინდანები ცხოვრობდნენ და ესეთი მამები ცხოვრობდნენ. ამიტომ გთხოვ ღმერთო, ადამიანები მოდიან იმის რომ შენ გზას დაადგნენ. ისინი მე მკითხავ რჩევებს. ყოველ ახსარებს ამას ვეუბნები ტრაპეზის წინ და გეხვეწები რომ შენ ჩემი ბაგე გამოიყენე იმისთვის და შენ უთხარი სათქმელი ამ ადამიანებს, რაც უეწვილი მაჭირდება, რაც მათ გადაარჩენს და ჩემი სიტყვა ღმერთო, ერთიც არ იყოს მეთქი. ყველაფერი იყოს შენი. ამას თხოვ ხოლმე ღმერთო ყოველთვის. ზოგჯერ გამოდი, ზოგჯერ არ გამოდი, მაგრამ არ არსებობს ეს თხოვნა, ღმერთმა მე არ შეიწევს, ეს შენ ღმერთს ეთხოვ და შენ ღმერთს მიანდობ ამას. ესევე უნდა იყოს მშობელი შვილის მიმართაც. ანუ მშობელიც უნდა თხოვდეს ღმერთს, აი ხატებში უნდა დადგეს და უნდა უთხრას, აი ღმერთო, შენ გევედრები ღმერთო, იმიტომ რომ მე არა მაქვს ეს გამოცდილება. ჩემშვის ესე დაველაპარაკო, ჩემშვის ახლა პრობლემები აქვს, ნახე როგორი აგრესიული ასახში, ნახე როგორი ქცევა, ნახე აგერ არ მიჯერებს. ღმერთო, გეხვეწები, აი ძალიან გთხოვ ღმერთო, რომ მოდი ახლა ისიც წვმა თქვენ ჩემი შვილზე, რომ ჩემი შვილი დაწყნარდეს, რომ ჩემ შვილს შევეწიო, მაგრამ ეს რომ შეძლო, შენი ცხოვრება უნდა იყოს სხვანაირი. შენ უნდა ცხოვრობდე ძალიან წმინდად. უნდა ცდილობდე, რომ შენ წმინდად იცხოვრო. და როდესაც აი ეს ყველაფერი ლაგდება, როცა შენ ცდილობდე წმინდად იცხოვრო, პატიოსნად იცხოვრო, სუფთად იცხოვრო, მე შენ ლოცვასაც მე ღმერთი ისმის. როცა შენ მონდომებული ხარ, როცა შენ მთელი არსებით აკეთებ ამ ყველაფერს, აი მაშინ ძალიან ბევრი პრობლემა ერთად ლაგდება, ძალიან ბევრი რამე აი ერთად იყრის თავს და ეს პრობლემები, რომელიც თუნდაც ერთად მოიყარა ამ პრობლემა, თავი ძალიან მარტივად მე გადის. აი ჩვენ უნდა ვისწავლოთ ღმერთთან ურთიერთობა. როცა შენ ღმერთთან ურთიერთობა სწავლობ, ეს ათელი პრობლემა ჩვენ რო აი ჩვენ არ ვიცით ღმერთთან ურთიერთობა, ჩვენ არ ვიცნობთ წმინდანებს, ჩვენ არ შეგვიძლია ღმერთს მესაუბროთ. და როცა შენ ღმერთთან საუბარს სწავლობ, ღმერთი გეხმარება ამ პრობლემის მოგვარებაში, ძალიან გეხმარება და ამას ჭირდება ძალიან დიდი შრომა. ეს შრომის გარეშე არ მიღწევა ეს მოძღვრობაშიც, მშობლობაშიც და მე უკვე შენი შვილი სხვანაირად იზრდება. არიან ახლა შემთხვევები, ყველგან არის ესე, შევაი, გადაყვე, ყველაფერი შეიძლება სწორად გააკეთო, მაგრამ შვილი მაინც სხვა გზას დაადგეს. ესეც არის, სამწუხაროდ ეს რეალობაც არსებობს. აგი მაცხოვარს 12 მოწაფი ყავდა, მაგრამ ერთმა მაცხოვარს უღალატა რა. მაცხოვარმა რამე დააკლო, რამე იუდას. მარტო გაზრდა არაშველის თუ ბუნებამაც არა. ბუნებამაც არა, თვითონ თუ არ წაეყვანა ბუნება სხვა მხარეს, თორე ბუნებით ყველა ადამიანი საფრთხოთ იბადება, ეს აი სწორად ესეც გაიგოს, ეს არ არის, აი ყველა ადამიანი ღვთის ხატება და მსგავსება დაიბადება. ყველა ადამიანში არის ღვთის მადლი ჩადებული. ყველა ადამიანი ღმერთმა გააჩინა საცხონებლად. ესე თუ მიუდგებით, აი თუ ბუნება მარუშველა, შეიძლება მივიდეთ იქამდე, რომ ღმერთმა თავიდანვე ბოროტებისთვის გააჩინა ადამიანი და მაშინ იმ ადამიანს ბრალიც არაფერი არა, ის ბოროტი გახდა, ესეთი ბუნება დაიბადა და მისინება არ ყოფილა და მაშინ რატო ვთქოთ ამ ადამიანს რომ კარგი იყო თუ ღმერთმა, მაგრამ არა, ესე არ არის.
ღმერთი ყველა ადამიანს ქმნის თავის ხატებად და მსგავს ბადებს ადამიანს, სიკეთისთვის ბადებს ადამიანს, მაგრამ არის, როდესაც ადამიანი ამას არ იღებს, შინაგანი პროტესტები აქვს ჩვენ ყველა ადამიანი ბავშვობიდან, აი ჩვენი დაბადების დღიდან, დგებით არჩევნების წინაშე, ბავშვი დაბადებიდან არჩევნებს აკეთებს, სიკეთისკენ წავიდეს, ბოროტებისკენ წავიდეს, ეს არჩევანი მას ყოველთვის უდგება. ადამიანი როგორც კი ბადება, ნაცვლობამდეც ესე არის, რომ ყველა ადამიანს ენიჭება ანგელოსი. აი პირდაპირ მონათულია თუ არ არის, ბავშვი დაიბადა თუ არა, მას ანგელოზი ენიჭება, რომელიც ამ ბავშვს იცავს. ნაცვლობის დროს უკვე ბავშვი ეძლევა, როცა ბავშვი ინათლება, უკვე კადნერი ანგელოზი ენიჭება, საოცარეს თვაი კადნერი ანგელოზი, ანუ ესნაირი ანგელოზი, რომელიც ნაცვლობის დროს ენიჭება. რომელსაც აქვს კადნერება ღვთისანში, რომ შენთვის ითხოვოს ღმერთს, ანუ შენთვის ითხოვოს ღმერთს, ანუ შენ როცა აშავებ, ღმერთს ამ ძეონება გეხვეწება, ღმერთო დამეხმარე ამ ადამიანს, აი შეეშალა პრობლემები შეექმნა და დამეხმარე და ეს ნათლობის დროს მონიჭებული ანგელოზი უკვე კადნერი ანგელოზია, რომელიც შენ ძალიან გეხმარება ამ ყველაფერში. და უკვე ის მთელი არსები და ზუსტად ეგ არის ფაროლი ანგელოზის მართლაც, რომ შევლოცულ ჩვენი ფაროლი ანგელო, რომელიც ნათლობის დროს მოგონიჭა, რომ დამეხმარე, გეხვეწები, ღამეთს ვთხოვთ ამას ძილად მისვლის ლოცვის დროს და ესევე დილითაც ვითხოვთ, რომ შეგვიწვიოს და დავგიფაროს. და შენ უნდა ეცად, რომ შენ ამ ანგელოსთან საქმე არ გაიფუჭვა, არ დაკარგო ეს ანგელოზი და როდის გადის ანგელოზი შენ, როცა შენ რაღაცა ცოტა. მას არჩეულია შენთან ერთად მაშინ იყოს, მაგრამ შენთვის ღმერთს თხოვს. და როგორც კი შენ ინანი, ის იმ წუთში ვებრუნდება მე შენთან და იმ წუთში შენთან არის და ის შენ არ გშორდება არასოდეს. შენ თუ ახლა შეხვად ცოდვაში, ის ცოდვაში ვერ მოყვება, მაგრამ თან შენთვის ყოველთვის ლოცულობს და აი ეს ცოცხალი დამოკიდებული, მთელი პრობლემა არის, რომ ჩვენ ცოცხალი დამოკიდებულები არ აქვს. ჩვენ არ ვიცნობ ჩვენ პირდაპირად ანგელოს. არ ვიცნობ, არ არის შეხება მასთან არ აქვს. საერთოდ არ ვიცნობ, ვინ არის, როგორია, რა უნდა ჩვენგან, როგორ გვეხმარება ის. ხატებთან მივდივარ და ცოცხალი დამოკიდებულება ამ ხატებთან არ აქვს. უბრალოდ ესე ვემთხოვით მარტო ამ შუშას და იმის იქით იქ წმინდანს ვერ ხედავთ. წირვაზე მოვდივარ და ეს წირვა ჩვენთვის უბრალოდ მექანიკური მსახურება და მექანიკურად ვესწრებით ამ წირვას და გააზრებული არ აქვს რამხელა მსახურებას ვესწრებით ახლა ჩვენ და რამხელა რაღაცა რამხელა სასწაული ხდება წირვისთვის, რომ პური ხორცად გადაიქცევა, ღვინო სისხლად გადაიქცევა და შენ ამ მსახურების მნიშვნელობა არ გესმის და შენ ამ მსახურებას ესე მარტივად გახარ და არც ისმენ ამ მსახურებას, გონება გაფანტული ხარ და შეიძლება წირვაზე მე სხვა ადამიანს ესაუბრებოდე და არც კი ფიქრობდი რომ მსახურებას ესწრები, სამწუხაროდ სასრულო პირებსაც გვაქვს ეს, რომ წირვაზე ვდგავარ და ათას შეიძლება სხვა თემაზე ესაუბრო და არც კი გესმოდეს რამხელა მსახურებას ასრულებ. ანუ ნახე ყველა სანამდე მივიდიორ ყველაფერში მშობელთან, ყველა ურთიერთობაში შენ უნდა გქონდეს შენი საქმე ბოლომდე გააზრებული. თუ შენ აი ბოლომდე გათავისებული და გააზრებული არ აქვს ეს ყველაფერი, ხო, შენ ამ შედეგებს ვერ დადებ. ამიტომაც უნდა გესმოდეს, ანუ მარტო ეს გადააბარო ეკლესიას და შენი ფუნქციები გვერდზე გაწევს, ეს არ შეიძლება. მოძღვარმა მარტო მშობელს ჩააბარო საკუთარ თუ მონაწილეობა არ მიიღოს ამ ბავშვთან ახლოს, ესეც არ შეიძლება. და ბოლომდე უთხოს, აი შენ მშობელი ხარ, ყველაფერში ვალდებული და არ დაეხმარო მშობელს. ზუსტად ეგ არის, აი სამცხულში პანომოცხულამს ურთიერთა სიმძიმე იტვირთეთ. და ეს ერთ აღასრულოს ჯულიკი ქრისტეს, ანუ ყველამ ჩვენ ერთმანეთს უნდა ვიტვირთოთ, თქვენი მეგობრის შვილები უნდა იტვირთოთ, თქვენმა მეგობარმა თქვენი მშობლების ტვირთვი უნდა იტვირთოს, თქვენი შვილების ტვირთვი უნდა იტვირთოს. ეს ერთმანეთს უნდა გამოხნევა და როცა ყველა ერთად მოქმედებთ, იქ აი მრევლიცე იყო ადრე, ადრე მრევლი სხვანაირი იყო, მრევლი იყო ერთი დიდი ოჯახი. და როგორც კი ერთ ოჯახს პრობლემა შეექმნებოდა, თუნდაც აი ოჯახი მშობლა, აი ოჯახური პრობლემა ხო ცოლ-ქმარ შორის, ხო, მთელი მრევლი ერთად დიდგა ამ ოჯახის საკეთილდღეოდ. ყველა ერთად ლოცულობდა ამ ოჯახისთვის, ებედრებოდნენ ღმერთს ამ ადამიანებისთვის, მიდიოდნენ, ესაუბრებოდნენ, ეხმარებოდნენ და მთელი ერთ დიდი ოჯახი იყო მრევლი. დიდი ოჯახი, ვიღაცას მეტი ჰქონდა, ვიღაცას ნაკლები ჰქონდა, ისაც ბევრი ჰქონდა, ის ამას ეხმარებოდა, ამის ოჯახს ერთად, მერე მას ჰქონდა ბევრი, მერე სხვა ოჯახს იღებდა, მერე საკუთარ თავზე, მერე მას ეხმარებოდა და ეს იყო ძალიან დიდი სიყვარული, მრევლი იყო ესა. ეს და მე ახლა ჩვენთან ახლა მრევლს შევაკვირდი, უკვე ბავშვები გაიზარდნენ, უკვე 9 წელი უკვე მომწირა და უკვე ზოგი 4 წლის რო იყო, უკვე 13 წლისა წარმოიდგინე, უკვე ხო, უკვე 13 წლისა, ზოგი 12 წლის გახდა უკვე პატარა რომ მოვიდა. უკვე ნა იზრდებიან, აგერ უკვე შვილიშვილები ყავს უკვე მრევლში. აგერ შეყვარებულები რო იყვნენ რაღაცა. უკვე მე უკვე შუკა შვილები ყავს, უკვე 3, უკვე 4 უკვენენ და მე ამათ შვილებსაც მე ღვთისმადლით უწოდოთ, ამათ შვილებსაც გარდა. და რაკარგი ამის ყურება. და უკვე იცი როგორი ურთიერთობა აქვს ადამიანებს, რომლებიც ერთმანეთს არ იცნობდნენ. საოცარი ურთიერთობა აქვს, აი მრევლის წევრები ერთმანეთში დანათესავდნენ, ანუ ნათლიება დაერჩეს ერთმანეთში. ერთმანეთს არ იცნობდნენ, ეკლესიაში გაიცნეს ერთმანეთი, მერე ის იმის მეჯვარე დადგა, მერე შვილი მოუნათლა, მერე იმან აქი იმან მერე სხვის შვილი მოუნათლა და რაღაც ერთი დიდი ოჯახი შეიკრა და აი ძალიან მნიშვნელოვანია საერთოდ, აი მნიშვნელოვანია ისე რომ ეკლესია იქცეს ოჯახად და ოჯახი იქცეს ეკლესიად.
აი როდესაც აი ეს დამოკიდებულება რომ შენთვის ეკლესია შენი ოჯახია და შენი სადგილია სადაც შენ ყველაფერს იღებ და შენ ოჯახს აქცევ ეკლესიად აი მაშინ ეს არის უკვე სრულყოფილი ქრისტიანობა და ყველა ამას ვცდილობდეს და ფაქტობრივად მივედით პირველ კითხვამდე რომ ოჯახი და ეკლესია უნდა იყოს ერთი და განყენებულად არ შეიძლება ამ ყველაფრის დანახვა და მამაშალო ვიდრე დავასრულებდეთ საუბარს მინდა კითხოთ აი პანდემიის პირობებში მყოფებით ახლა და განსაკუთრებით ფრთხილობთ ბავშვების მიმართ ხოლმე აი როგორია ამ შემთხვევაში თქვენი როგორც მოძღვრის გადმოსახედიდან აი ეს პერიოდი აი ძალიან ისეთი პერიოდი იყო არ ვიცი ეს მართლაც აი ბევრის მომცემი პერიოდი იყო ისეთი მე რამე დავინახე ალბათ ერთი ალბათ 20 წელი რომ მეცოცხლა ალბათ ამდენ ამ ხელა გამოსილებას ვერ შევიძენდი რაც ამ ორი თვის განმავლობაში გამოსილება შევიძენდი აი საოცარი რაღაცები ნახე დავაკვირდი გავაცნობიერე აი რაც არ მეგონა ისეთი რაღაცები აღმოჩნდა საერთოდ რასაც ვერ წარმოვიდგენდი ცხოვრებაში ვერასოდეს აი ვერც კი წარმოვიდგენდი ვერ დავიჯერებდი თუ შეიძლება ისეთი რაღაცა მომხდარიყო ეკლესიებს ისეთი ნაბიჯი გადაედგა აი ვერაფრით ვერ უშვდი ამას გონებაში აი თუნდაც აი ზიარებსთან დამოკიდებულებაში რომ აი სასრულ პირებსაც კი ეჭვი გაუშტებოდათ ზიარების მიმართ შეიძლება ხო მრევლს ყოველთვის ჰქონდა ეს პრობლემა მაგრამ ფრთელი რომელიც შენ წილოს ატარებ ყოველდღე და წირავ და ერთი სასწაული მაინც ხო გინახავს ხოლმე ზიარებით ასასწაული მომხდარა და ვიჭოლათ აი მომაკვდავი ადამიანი ზიარების შემდეგ გაცოცხლებულა შენ თვალწინ გაცოცხლებულა და ეს შენი თვალით გინახავს როგორ შეიძლება შენ ამას შეჭუ შეიტანო და სამწუხაროდ ესეთი რეალობისგან დავდექით ადამიანებს წარმოედგინე ეშინოდათ ღმერთის სახლში მოსვლა ხატებზე მთხოვა შენთ ადამიანებს რომ შეიძლება ხატი მისთვის დაავადების წყარო გამხდარიყო ეკლესია მისთვის დაავადების წყარო გამხდარიყო და ამას ადამიანებს მოძღვრები ამბობდნენ ამას და ეს ძალიან ძალიან სამწუხარო რეალობისგან დავდექით ეს რაღაცა საოცრად ესეთ აი ჩემთვის გულსატკენიც იყო თანამოვე დროს რაღაც გამაძლებელიც იყო და ალბათ აი მე მინდა ისევ და ისე თქვენ ეთერში ჩვენ პატრიარქს მადლობა გადაუხადო. არ ვიცი, აი დღეს მივედი ჩვენეთ მას უწმინდესთან, რაც სამების ტაძარში ავედი და მუხლებს ჩაუვარდი, დაუჩოქე და მადლობა გადაუხადე ყველა მოწყვლის სახელით, თელი მრევლის სახელით, რომ რო არა თქვენ ეს დიდი სიმტკიცე და რო არა თქვენ ესა ჩვენ აღდგომას ბრელთან ერთად წელს ვერ ჩავატარებდით მეთქი და ძალიან დიდი მადლობა მეთქი უწმინდესო ამ ყველაფერს თქვენ და წმინდა სინოდს. რომ მოგვეცა საშუალება იმისა, რომ რეალთან ერთად აღდგომისთვის ის სათანადო პატივი მიგვეგო, რაც აღდგომას ეკუთვნის და ღვთისახურებას და რო წითელ პარასკევს არ დატოვეთ ხალხი იმის გარეშე, რომ მაცხოვართან ადამიანების მიეცა საშუალება, რომ ისინი მაცხოვართან მისულიყვნენ და თავიანთი სინანული გამოეხატა თავიანთი ჯვარცმული მაცხოვრის მიმართ წითელ პარასკევს და ბრევლი მოუვიდა და ყველამ დაუჩოქა გარდამოხსნას და შენდობა თხოვეს მაცხოვარს თელი მათი განვლით ცოდვების შემთხვევაში, რომ ჩვენ ყველა ჩვენი ცოდვებით მაცხოვარ ჯვარზე ვაკრავდა და ეხლა ჩვენ სანამონაწილები ვიყავით მაცხოვრის ჯვარცმაში და ყველა შენდობა ეთხოვა და ამის საშუალება მოგცა ჩვენმა პატრიარქმა. დიდხუთშაბათს მრევლი წმინდა ზიარება მიიღო დიდხუთშაბათს მრევლმა ბზობას მრევლი ეზიარა ხარებას მრევლი ეზიარა ესეც ამას აი ესე ადრე მარტივად იყო ეს ყველაფერი ან მარტივად ქონდა ეს ყველაფერი ადამიანები მარტივად ესწრებოდნენ წირვებს ეზიარებოდნენ დღეს ესე მარტივად ეს ყველაფერი არ იყო ჩვენ ნახეთ ოსოფლიოში როგორ ჩაიკეტა ტაძრის კარი ხალხისთვის იმიტომ კი არა ზოგი ეკლესიაში სასრულო პირის ბრალი კი არ იყო სახელმწიფო მიიღო ეს კანონები დადგენილებები და უფლებაც არ ქონდათ ვერც ატარებდნენ ღვთისმსახურებებს და ღვთისმადლით აი ჩვენმა ეკლესიამ და პატრიარქმა და წმინდა სინოდმა ეს ყველაფერი ჩვენ გვაჩუქეს და მე მინდა ისევ და ისე მადლიერება გამოხატო ამ საოცარი ადამიანის მიმართ არ ვიცი აი მართლაც ამ ადამიანს ამხე თელი მსოფლიო ამხილა 97 წლის კაცი თვითონ წავიდა ღამისთევის სახურებაზე თვითონ დადგა ღამისთევის სახურებაზე თვითონ ჩაატარა წირო და ღვთისმსახურება ახლა ნინოებასაც სანამ წირო წამოდა ძალიან ცუდად იყო ქადაგებაში მოვისმინეთ ხო პატრიარქის ქადაგება წმინდა ნინოების ქადაგება რომ იქ ვიყავით საკურთხეველში ძალიან გაუჭირდა წირო ესე და თვითონ ქადაგებაში ახსენე არ მეგონაო რომ წირას დავამთავრებდიო იმდენად აი ცუდად იყო მაგრამ მიუხედავად მისი ცუდად ყოფობისა მაინც ამოვიდა წირვაზე მაინც სათანადო პატივი მიაგო მან წმინდანინოს და საოცარი სიტყვები თქვა მე წმინდანინოს ვიცნობო და წმინდანინოს მე მიცნობსო ძალიან ანუ აი თუნდაც აქედან უნდა ნახო როგორი ცოცხალი დამოკიდებულება აქვს მას წმინდანებთან ის როგორ ცოცხლად იცნობს ამ წმინდანებს და წმინდანებიც მას როგორ ცოცხლად იცნობენ ანუ მას აი როგორც ახლა მე და თქვენ საუბრობთ და რაც ურთიერთობა ახლა მე და თქვენ აქვს ახლა ხო ესეთივე დამოკიდებულება შე წმინდანებთან ესეთ მისთვის ესეთივე რეალობა ის წმინდანი როგორც ახლა მე თქვენ გიყურებთ ესეთივე რეალობა ისო ხატებისთან შედგება წმინდანებთან ესეთივე რეალური დამოკიდებულება ის ამ წმინდანებთან და აი ერთადერთი რამე რაც ამ პანდემიის დროს ვისწავლე არის რომ თუ შენ შერწმენას არ გაიძლიერ თუ შენ ცოცხალი დამოკიდებულება არ გექნება ღმერთთან შენ შეიძლება ძალიან დაზიანდე მე მინდა ეს ადამიანები დავლოცო ვინ შეშინდნენ ვინც რაღაცა
ვინც თავის ოჯახის წევრები გაითვალისწინებს, თუ ძაღლი ბევრი ადამიანი ახსარებას გვაბარებს და ტაძარში ვერ მოდიან, იმიტომ რომ ოჯახის წევრები ძალიან ისეთ მდგომარეობაში იყვნენ და გაითვალისწინებს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხო აი ოჯახის წევრები გაითვალისწინებს, არ წამოვიდნენ წირვაზე, რომ მათთვის პატივი მიეღოთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი შენ მოიკელი თუნდაც ის სიხარული იმ დღეს, რომ აღდგომის წირვაზე მდგარიყავი, ბზობას ტაძარში ყოფილიყავი და შენი ოჯახის წევრები გაითვალისწინე, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. Ძალიან დასაფასებელია ეს და ძალიან ბევრი ადამიანი მოიქცა ესე, რომ ოჯახი არ დამეწიმებინა და მე აი ბევრი შემთხვევა მაქვს, მაგრამ ისო ოჯახის წევრებმა ბუდიში მოუხადეს მათ ამის გამო და პატიებად ხოვეს, რომ ნახეს, რომ მე აღარ გავრცელდა ეს სენი და არაფერი არ იყო საერთოდ და აი ის რასაც გვემუქრებოდნენ მსგავსი ერთი შემთხვევაც კი არ დაფიქსირებული ეკლესიიდან წმინდა ზიარებიდან, მე ეს ადამიანები შენდობას თხოვდნენ, რომ ამ აპატიო, რომ ამ აღდგომის წირვას მოგაკელიო და აი ცხოვრებაში აღარ გავემორებ ამას აღარასოდ, სხვა რო დადგეს ეს დრო, მე შენ არასოდ არ გეტყვი ამას. იმიტომ რომ ვიღაცა წავიდა და შენ მე ამ ყველაფერს მოგაკელი და პირიქით ამან ბევრად უფრო ბევრი ადამიანი ბევრად უფრო ის შეგრა და აი თითქმის ახლა ეს დღეებია, რაც ეს პანდემია გადავიდა კი უფრო სწორედ ეს აღდგომის წირვა და დამთავრდა და რაღაც სხვანაირი რეალობის წინაშე დავდექით აღდგომის შემდეგ, რაღაც გადაიწი ამ მუხტმამ ლანძღვის, გინების, რუთუნ ყრილები ვიყავით აღდგომამდე და ხალხს ხოცავდით და უცებ აღდგომის შემდეგ ადამიანები, ვინც ქუჩაში გამოსვლის გამო ყრილებს უგაძახდნენ, ტაძარში არვის გამო, თვითონ ეთხოვნენ სახნა გამოგვიშვიო. რესტორანი მინდაო, საპარიკ მახეროში დასვლა მინდაო, თმა ვეღარ შევიჭერიო, ეს ამას ვეღარ ვაკეთებო, ქუჩაში ზეერნობა მინდაო, რაღაც ის მინდაო, უკვე კაფეში ჯდომა მინდაო, უკვე მოითხოვე თვითონ ეს ყველაფერი. და ადრე ისინი ყრილებს უგაძახდნენ, წარმოიდგინე, უცებ აღდგომის შემდეგ ორ დღეში რეალობა შეიცვალა. Уцев შეიცვალა რეალობა. სწორედ ეს არის დააკვირდით თუ არა, მაგრამ ადამიანები, რომლებიც მანამდე არ დადიოდნენ ეკლესიაში, ეხლა დაიწყეს. აი ზუსტად მაგ აკადემი მივიდა და იმდენი აი ამ მარხვის შემდეგ აი იმდენი ადამიანი მოვიდა პირადად ჩემთან. აი ისეთი ადამიანი, რომ ეკლესიაში არ დადიოდნენ. საერთოდ ზოგი ადრე დადიოდა ეკლესიაში და ტაძარში სიარული მიატოვა, ხო? ძალიან ბევრი ადამიანი მოვბრუნდა ეკლესიაში, ძალიან ბევრი ადამიანი საკუთარ სხეულ სულს რეალურად შეხედა, თვალი გაუსწორა ამ რეალობას და მივხვდი რომ ეკლესიის გარეშე და წმინდის გარეშე ვერ გადარჩებიან და ისე მტკიცედ არის მრევლის წევრები, რომლებმაც თუნდაც აი ვერი არის ამარხვაში დღეს უფრო სხვა სიმტკიცეს მოვიდნენ ეკლესიაში, ის ვინც დარჩა და არ მიატოვა ეკლესია და ბოლომდე იდგა ეკლესიის გვერდზე ამ საშუალების წინაშე, მანაც საკუთარ ესე ხო არიყო, რომ არ დაგვემართებოდა ჩვენ, რეალოდ ესე არიყო, ჩვენც ვიდექით ამ საშუალების წინაშე, ხო? დღეს უფრო მტკიცედ არის ამ გადაწყვეტილებაში და მე ისე მინდა თქვენ გადაცემაში ვახსენო, რომ ძალიან სიფრთხილე არის ამასთან დაკავშირებით, რომ აი არ შეიძლება ჩვენ ეს ადამიანები განვიკითხოთ, ეს ადამიანები ლანძღოთ, ვინც ეკლესიაში ვერ მოვიდა, თუნდაც ვინ ჩვენ გლანძღავდა. აი ქრისტიანობა ეგ არ არის, რომ შენ ისინი ლანძღო და ისინი განეკითხო. და არ შეიძლება, რომ დღეს შენ მედიდურად იყო და იძახო, რომ მე ნახე რა მაგარი ვარ, მე ცდილობ დიდ მარხვაში მიაღდგომას ვეზიარე, მე ცდილობ დავეზიარე. ეს მათთვის და მათი წმენის გასაძლიერებლად მოხდა. მადლობა, დღეს შენ მოგეცა საშუალება, ხოლ შეიძლება შენ ვერ დადგე და ის წაძარში არ იყო, ხოლ შეიძლება ის დადგეს ხოლ წაძარში, ამიტომ ესე არ შეიძლება. ჩვენ ყოველთვის ვიდგებით არჩევნის წინაშე და ეს არჩევანი უნდა იყოს ჩვენი სწორი, უნდა იყოს ღვთისგან გაკეთებული. არა უშავს, დღეს შეიძლება სწორი არჩევანი ვერ გავაკეთე დავეც. თავარია ხოლ გამოვასწორო ეს და ხოლ აღარ წავიქცე. ხოლ წავიქეც ისე ვერ გავაკეთე სწორი არჩევანი. ზეგ მაინც გააკეთე სწორი არჩევანი. ანუ შენ სადღა ბოლო წამამდე სანამ გარდაიცვლები, ბოლო წამამდე შეეცადე, რომ რაღაცა შენ ღვთისკენ მობრუნდე. და აი ავაზაკი მაგის მაგალითია, მთელი ცხოვრება ავაზაკობაში გაატარა და ბოლო წამა აცხონა. და იუდა მთელი ცხოვრება ღმერთთან ერთად გაატარა, ქრისტესთან ერთად გაატარა მთელი ეს წლები და მის თვალსაჩინოს ხედავდა, მაგრამ ბოლო წამში ქრისტე მიატოვა და უღალატა. ამიტომ ვი არავინ არის ის, ვინ როდის ბოლომდე გაიტანს ღმერთთან ურთიერთობას და ვინც დღეს შეიძლება დღეს ჩვენ გვერდითა შეიძლება ის ბოლოწამს შეიძლება ბოლოწამს მან შეიძლება ღმერთი უარყოს და ის ვინ შეიძლება დღეს ეკლესიის გარეთ არის და თუნდაც გვაგინებს ამ ყველაფრის გამო და გვლანძღავს შეიძლება მაგრამ ის ავაზაკი რომ ჯვარზე იყო გაკრული მაცხოვართან ერთად ესე წერი სახარებში ორივე გმობდაო მაცხოვარსო ანუ ორივე ლანძღავდა ისიც ლანძღავდა თავიდან ისიც ლანძღავდა მაგრამ მერე მოვიდა გონს აი ჯვარზე ამ ტკივილებში ლურსმან ჩარჭუბილი მერე მოვიდა, ის მეორე მაინც ვერ მოვიდა, ზერთე ანგელის ავაზაკი და ვერ მივხვდა ამ ყველას. ის ბოლოს მივხვდა და შეინანა. და ღმერთი ამ ჩვენს წინანო უსელოდება, ამიტომ ნუ განვეკითხავთ, ნუ რა ვის, არავინ არის ბოლო წამი, ვისი როგორ იქნება, ვი როგორ წავდგებთ ისინაში, ეს არავინ არის.
წარმატებები უსურვოთ ჩვენ საკუთარ თავსაც და მრავალსაც და იმედია რომ ისევ გაითვალისწინებენ ამ რეკომენდაციებს რასაც ჯანდაცვითი ორგანიზაცია გვაძლევს და ისევ ესე ღირსეულად გაივლიან ყველა დღესასწაულს. დიდი მადლობა მამაშალო ესეთ საინტერესო საუბრისთვის და ჩვენს ტელემაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენი სტუმარი გახდათ ვაკეში მდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი შალვა კეკელია ჩვენ ბავშვებზე და ეკლესიაზე ვსაუბრობთ. მადლობთ. Thank you.